მე ვარ საბა კაშია, ვარ 21 წლის და ვარ ბიოსამედიცინო ინჟინერი. ჩემი მიზანია რომ საქართველოში საზოგადოება მიიღოს ის მომსახურება, რაც რეალურად ეკუთვნის. გავყიდე ჩემი მანქანა, რომელიც ყავდა რაღაცას და თანხები ჩემი ხელფასი დიდი გროვების შემდეგ, ვიყიდე ეს სპრინტერი, რომელიც შემდეგ გადავაკეთე სასწრაფო სამედიცინო დახმარების მანქანას. ის ფაქტორი ახლაცაა რომ მე რო რაღაცას ვაკეთებ, რა თუნდა ეს პაციენტს ახლაც ხო რე შენ უკეთებ რაღაცა სასწაულზე, შენ რაღაცა ახალს იგონებ და რაცა უნდა გააკეთო, ის უნდათ რაც ძველია. ვერ ხვდებიან რომ ეს ახალი რა განვითარებას აძლევს და რამდენ კომფორტს აძლევს. პატარობიდან მე მაინტერესებდა სამედიცინო, მაგრამ ასევე მაინტერესებდა ინჟინერია და ვეძებდი ისეთ პროფესიას, რომელიც ერთად იქნებოდა შერწმული. ბიოსამედიცინო ინჟინერია საშუალება მომცა რომ ეს ორი სპეციალობა სამედიცინო და ინჟინერია ერთად შერწმული ყოფილიყო და ყოფილიყო თან მომავლის პროფესია და ყოფილიყო ძალიან კარგი ცოდნის წყარო ჩემთვის. 4 წელი ჩავაბარე ქუთაისში ბიოსამედიცინო ინჟინერიაზე. იმ პერიოდში დაიწყო კოვიდი და რადგანაც ონლაინ სწავლობდი და ბევრი თავისუფალი დრო მქონდა, მინდოდა რომ კვალიფიკაცია ამიმაღლებია. წავედი თბილისში ერთ-ერთ კლინიკაში სამუშაოდ. მით უმეტეს ბიოსამედიცინო ინჟინერები მაშინ ძალიან მოთხოვნადი იყო, პაციენტების სიმძიმე და გამამდინარე ონლაინ სწავლა მე ხელი შემიწყო, პრაქტიკული განათლებაც მივიღე და თეორიული განათლებაც. პატარობაში, როდესაც წდოდნენ პულტიან მანქანა, ჩემთვის იყო ინტერესის სფერო, ანუ მე რომ აქ ვიყავი და რაღაცა შორშო იმართებოდა. პულტიან მანქანებს შვილიდი და მქონდა იმის საშუალება რომ მე რაღაც ამეწყო და გამომეგონებია. პულტიან მანქანა დავშალე ერთხელ, დაყალო მიწაში ჩავდები მატორი და შევეცადე ვერტალიოდი ამეწყო. ეს ვერტალიოდი 50 სანტიმეტრზე მეძე ვერ ახლენდა, ადგილიდან მე კი ჩამოვარდა. პატარაობიდან მქონდა რაღაცის შექმნის, რაღაცა ახლეც, რაღაცის განვითარების სურვილი. დღეს ნებისმიერ კლინიკაშიც შევდივარ, რომ ვხედავ რომ რაღაც არის გამოსასწორებელი, მუშაობ ამ გამოსწორებაზე. ჩვენ სასწრაფო სამედიცინო მანქანებიც, რომელიც უშუალოდ პაციენტებს ემსახურება, არის ევროსტანდარტზე. ჩვენ გვინდა თუ არა საქართველოს რელიეფის გამო, თუმ სხვა გზების გამო ევროსტანდარტის მანქანები ჩვენთან არ მუშაობს. ამ სასწრაფო სამედიცინო დახმარების მანქანებს დავაკვირდი და რა მინუსები ჰქონდა. მინდოდა რომ გამომესწორებია ეს მინუსები და შემეკნა ჩვენ სტანდარტზე. და ეს სასწრაფო ყოფილიყო სრულად აღჭურვილი იმ გარემო პირობებში, რაშიც ჩვენ გვიწევს ცხოვრება. ახალი გამოწვევის როდ გახარ, იმ სიზნელები სულ ხვდება. არ ვამბობ რა შეხვედრა სიზნელები, მაგრამ ზად ვიყავი. ზოგადად რაღაცას რო ვაკეთებ, სულ ვარ მზად იმაზე მეტისთვის, იმაზე უარესისთვის, რომელიც შეხვდება და შემდეგ მიმართვდება. გუნტიან გზას როდესაც მივდივართ, პაციენტმა სრულად კომფორტულად იგრძნოს თავი, ეს ეგრეთ წოდებული ეს იბეარიხი ბალიშები იბერება შიგნით და კომფორტულად, სრული კომფორტით პაციენტი მოძრაობს. ეს წამოდასაც კი ხედავთ. როგორი ამ ზიტერებული არის. ახლა კიდე კვლევას ვაწარმოებ იმაზე, რომ რამდენი კილოგრამის პაციენტზე რამდენი ბარი თქონდეს გაბერილი. ზოგადად სასწრაფო მანქანები უმეტესობა წინასწარ ემერჯენსთან ყოფნას უკავშირდებიან და ტელეფონის საშუალებით აგებიან პაციენტის მდგომარეობას. ის რომ მე გამომესწორები ამ მდგომარეობა და არ დამჭირვებოდა პაციენტის ტელეფონით დაკავშირება, მონიტორი გადავიყვანე პაციენტს ასისტენტის მომხმარებლის მაჩვენებელი გადავიყვანე ონლაინ რეჟიმზე და ემერჯენსის განყოფილებაში ჩვენ კლინიკაში არის ონლაინ რეჟიმში გადაეცემა პაციენტს ასისტენტის მომხმარებლი. რაც კიდევ ერთი სიახლე მანქანაში შევიტანე, ეს არის ონლაინ კარდიოგრამა. როდესაც პაციენტთან მივდივართ, პაციენტი არის კარდიო პაციენტი, ანუ გულის უკმაისობა, სტემი ან სხვადასხვა დაავადება, რომელიც ნებისმიერ ემერჯენსის ექიმისთვისაც რთულია რომ კარდიოგრამა სრულად იცოდეს და მით უმეტეს ისეთ ემერჯენსი სიტუაციაში, როდესაც გეჩქარება და პაციენტის ტრანსპორტირება უნდა გააკეთო, გავაკეთე ონლაინ კარდიოგრამას, რომელიც უშუალოდ კარდიოგრამას უგზავნის კარდიოლოგს. და ეს კარდიოლოგი რაციის საშუალებით გვატყობინებს პაციენტის მდგომარეობას. ასევე მაქვს ელექტრონული ისტორიები, რომელიც ამ პლანშეტით და კომპიუტერით ხდება ემერჯენსის ექიმთან დაკავშირება, რომელიც ემერჯენსის ექიმის კომპიუტერს მონიტორზე უყურებს. ამ სისტემების ერთობლიობით გვეძლევა ის საშუალება, რომ ექიმებმა დრო არ დაკარგოთ, თუნდაც წამიც ნებისმიერ მომენტში.